რაც დავბიდით, იმაზე მეტს ვაკეთებთ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპას გავავიწყოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი პანერი აქვს ძალიან. პოვნი მაშინ გადაცემები არა. ვაშე გადაცემა მოგესალმებათ. თენგიზ გოგოტიშვილის პოდკასტი. გვიყურეთ, მოგვიწონეთ და გამოგვიწერეთ. YouTube-ზე, Facebook-ზე, Instagram-ზე და TikTok-ზე. ხელნაწერები არ იწვის, ხომ გაგიგიათ? ხო და ერთი დაუმწვარი ხელნაწერი სტუდიაში. პირდაპირ ვაცხადებ, რომ მთელ ასის ყიდვის სურვილი მაქვს. დღეს ადამიანს სახლში ქვიტარს რომ მიუტანენ, გული უსქდება და დახედვის ეშინია. ჩვენ რომ მოვალთ ხელისუფლებაში, ადამიანებს ქვითრის მოსვლის აღარ შეეშინდებათ, რადგან სამსახურიც ექნებათ, შემოსავალიც და გადასახადის გადახდის უნარიც. ბიძინა ივანიშვილი, 2012 წლის 12 ივნისი. შეგენაცვალე ჩვენო მეცენატო. აი ეგრე გაიხარე და ეგრე იდღეგრძელე, როგორც პირობის შესრულება იცი. ზუსტად ეგრე. და როგორც დღესასწაულების მილოცვა იცი ხოლმე. დღეს როგორ გვილოცავს პროჭორვილელთ უხუცესი კარს მომდგარ აღდგომას, ხვალითა და ბარაკით, რომელიც თქვენი ოჯახიდან გამოვა და მის ოჯახში შევა, რუსის ოჯახში. ან იმის ოჯახში, ვინც საქართველოში ჰესების მეწილეა. და ვინაა საქართველოში ჰესების მეწილე? სწორია, ისევ პროჭორვილელი. 1 აპრილიდან ჩვენ ყველას ხუთი თეთრით გაგვიძვირდა ელექტროენერგია. ეხა ხუთი თეთრი რა, არაფერი არ არის. მაგრამ გადახდის დრო რომ მოგიწევთ აგერ მაისის დასაწყისში. ნახავთ რომ განსხვავება თითქმის 34%-ია. სხვანაირად, დენი გაძვირდა 1/13-ით. და რატომ? აი ეგ არის კარგი კითხვა. უფრო ძვირად გვიწევს კითხვაო გეუბნებათ სემე კი. ის ვინც ტარიფი ასწია. მაგრამ აღარ გეუბნებათ რომ თქვენი გადასახდელია იმ კრიპტოქარხნების მოხმარებული დენი, რომელსაც ბორის ივანაშვილი წლებია საქართველოში ამუშავებს და ელექტროენერგიაში მგონი ერთ თეთრს იხდის. დანარჩენს თქვენ, ჩვენ. არადა კრიპტოქარხნები საქართველოს ჰესების წარმოებული ელექტროენერგიის 40%-ს მოიხმარენ. სემე კი აღარ გეუბნებათ რომ საქართველომ წააგო საერთაშორისო დავა ინტერრაოსთან, თელასის მფლობელთან 112 მილიონ დოლარზე, რაც 300 მილიონ ლარზე მეტია. აღარ გეუბნებათ რომ საქართველომ ნამახვან ჰესის გამო დავა წააგო თურქულ ენკასთან და მისთვის გადასახდელი აქვს 383 მილიონ დოლარზე მეტი, ანუ 1 035 000 ლარი. აღარ გეუბნებათ რომ აგერ ახლა დეკემბერში მილიარდ ლარზე მეტი ჯარიმები ჩამოაწერა ენერგოკომპანიებს, რომელიც გამოიცანით ვის ეკუთვნის? ხო და აი ამ მილიარდებს ამოღება ხომ უნდა? უნდა. ვისგან უნდა ამოიღონ? ბორია რუსს ხომ არ მოთხოვს ეხლა ნარმანია მეტი გადაიხადა ელექტროენერგიაში ბიტკოინებს რომ აწარმოებს წლებიო. ტარიფის ზრდის უმთავრესი საფუძველი გახლავთ გაზრდილი მოხმარება, ენერგიის გაზრდილი ფასები და ასევე ქვეყნის ელექტროენერგიაზე იმპორტდამოკიდებულება მთელი რიგი შემოდგომა ზამთრის თვეების განმავლობაში. იმას ვერ გაუბედავს, თქვენ კი გაგიბედავთ და უკვე გაგიბედათ. თან რაღაც ქოცური ვირეშმაკობით შემოგიბრუნათ. 2024 წელს არჩევნების წინ ტარიფი რომ გაგიიაფეთ, იმასთან შედარებით ხუთი კი არა, სულ ორი თეთრით გაგიძვირეთ ახლაო. კომუნისტებს უყვარდათ, ვისაც გახსოვთ შეჩვენებულები. საბჭოთა კავშირის ბოლომდე ყველაფერს 1913 წლის დონეს ადარებდნენ. ასეა ეს რაღაცნაირად ალალი ნარმანიაც. რა ქნას? მით უმეტეს მერე ამატებს რეგიონში ყველაზე ძვირი ტარიფი არაა საქართველოშიო. და ეგეც პატარა ვირეშმაკობაა. ვის ვედრებით, ვინაა რეგიონი? სომხეთს ვედრებით, რომელიც ლამის 100%-ითაა ჩამოკიდული რუსულ ბირთვულ სადგურზე? იქ ფასი ჩვენებური 30 თეთრია. აზერბაიჯანს ვედრებით? იქ ფასი ჩვენზე 40% დაბალია, 13 თეთრი. რუსეთს ვედრებით, ვისგანაც ვყიდულობთ დენის დიდ ნაწილს. იქ ყველაზე იაფი ელექტროენერგია ირკუტსკის ოლქშია, როგორც ხელოვნური ინტელექტი იუწყება. 7 თეთრი, ანუ სამჯერ უფრო იაფი ჩვენზე. რატომ? იმიტომ რომ იქ არის ჰესები და ჩვენთან რა არ არის? ჩვენთანაც არის. მაგრამ ჩვენთან თან პროჭორვილელია. ამიტომ ირკუტსკის ფასს კი არ გვახდევნებს, გვახდევნებს მოსკოვის და პეტერბურგის ფასს. და ჩვენ რა ვქნათ? ჩვენ უნდა გადავიხადოთ. იმიტომ რომ თუ არ გადავიხდით, მოვა ბოროტი მანტიორი და ჩაგვიჭრის. თვითონ შეიძლება გამოგვირთონ დღეში სამჯერ და ბოდიშს არ მოგვიხადონ. მაგრამ ჩვენ თუ დავაგვიანეთ, მტერს დაავს. და რით უნდა გადავიხადოთ? აი ეგ არის სწორი კითხვა. ახლა ფულის მეტი რა გვაქვს? 20 ლარით ხომ მოუმატეს პენსიები ქოცებმა. ხო და პენსიონერს ეყოფა რომ ერთი ნათურა ჩართოს და ქონდეს. განა პატარა საქმეა. მაგრამ თუ პენსია არ გვაქვს, ჩვენთვისაც არის გამოსავალი. პაკეტის სუფები ხომ იყიდება? არა აუცილებელი მდუღარე წყალი დავასხათ იმას. ქაფ-ქაფ. ნელთბილ ან საერთოდ ცივ წყალშიც გაიხსნება ეგ ფხვნილი. ბანაობით შეგვიძლია კვირაში ერთხელ ვიბანაოთ და ყავაც მავნებელია რომ იცოდეთ. ამიტომ წყალი ვსვათ, ონკანის. და თუ არ მოგვეწონება, გადავირჩევთ. რა თქმა უნდა, ისევ ჩვენივე კალმებით. საქართველოში იბადებოდნენ და შემდეგ მუდამ სწუხდნენ ამაზე. ვინც იბადებოდნენ? მაგრამ როგორ აღარც იბადებიან. კარგით დავიწყოთ. საქსტატის მონაცემებით 2025 წელს საქართველოში გაზრდილია ქორწინებების რიცხვი. 632-ით მეტია გაფორმებული ოფიციალურად. ნაკლებია განქორწინება 347-ით. ეს კარგია, მაგრამ აი სხვა ყველაფერში 2025 წელმა ყველა ანტირეკორდი მოხსნა. პროჭორვილელთა დათვლი და აღიარებითაც კი. საქსტატის მონაცემებით გასულ წელს ქვეყანაში 27867 ბავშვი დაიბადა, რაც წინა წელთან შედარებით 1616-ით ნაკლებია. უფრო გასაგებად, 4.2%-ით ნაკლები ბავშვი დაიბადა. ვისი გაჩენაც გაბედეს მშობლებმა 14000-მდე, ანუ დაახლოებით მესამედი, პირველი შვილი იყო. 12441 მეორე და 11000-ზე ოდნავ მეტი მესამე და შემდგომი. რუსები და მათი აქაური სატელიტები რომ გვაშინებენ, არაქართული მოსახლეობის ბუმია გინდა თუ არა საქართველოში, არც ეგ აღმოჩნდა მართალი. აგერ ქვემო ქართლში ზუსტად იგივე ტენდენციაა, რაც დანარჩენ ქვეყანაში. 230 ბავშვით ნაკლები გაჩნდა 2025 წელს. მატება არის მხოლოდ თბილისსა და აჭარაში. ძალიან საყურადღებო ცვლილებაა დედების ასაკში. 2024 წელს გვქონდა 4 შემთხვევა, როდესაც ბავშვი 15 წლამდე ახალგაზრდა გოგონამ გააჩინა. ანუ ბავშვმა გააჩინა ბავშვი. 2025 წელს სულ 2, რაც ასევე უბედურებაა. ეს ტენდენცია გრძელდება ყველა ასაკობრივ ჯგუფში, ვიდრე 35 წლამდე. ესე იგი, ქვეყანაში მოიმატა ასაკოვანი ქალების მშობიარობა, გამონაკლისით 45-დან 49 წლამდე. ნუ მცოდნე ხალხი იტყვის, ჩემთვის კი ეს მშობლების პასუხისმგებლობის გაძლიერებისა და სამედიცინო ტექნოლოგიების წინსვლის ნიშანია. მაგრამ სამწუხაროდ ტექნოლოგიების წინსვლა აღარ ჩანს ჩვილთა და ბავშვთა სიკვდილიანობაში, რომელიც არის მომატებული. 2024 წელს მაჩვენებელი იყო 7.4 პრომილე. 2025-ში კი ავიდა 7.6-ზე. ასეთივე ცუდი ზრდა 5 წლამდე ასაკის ბავშვებშიც. იყო 8.6 და 2025 წელს გახდა 9.1 პრომილე. ანუ ყოველ 1000 ბავშვზე გარდაცვლილი. სულ რუსებს დავცინოდით და აგერ საქართველოს სტატისტიკის კანტორამ დაიწყო ზუსტად იმავე ენის გამოყენება. ამათ იშრომეს და გამოსცეს გრაფიკული ახსნა-განმარტება შესანიშნავი სათაურით. ბუნებრივი მატება რეგიონების მიხედვით. თვალს რომ მოგვხვდება და გაგიხარდება. მაგრამ წაიკითხავ, გული გაგიჩერდება. 2025 წელს საქართველოში დაფიქსირდა უარყოფითი ბუნებრივი მატება სხვაობა ცოცხლად დაბადებულთა და გარდაცვლილთა რიცხვოვნობას შორის და მინუს 6452 ერთეულით განისაზღვრა. გაიგეთ რა დაწერეს? უარყოფითი მატება ქართულად ნიშნავს კლებას. საქართველოს ბუნებრივი მიზეზით დააკლდა 6452 ადამიანი, ვისაც საქსტატი ადამიანს კი არა, ერთეულს უწოდებს. ესე იგი, შარშან თითქმის 6500 ადამიანით მეტი გარდაიცვალა, ვიდრე დაიბადა. რაც ასევე ანტირეკორდია. 200-ით მეტია ვიდრე 2024 წელს. ნუ ხო, მთავარია მშვიდობა იყოს და გაგვძრობია ყველას სული. ბუნებრივი მიზეზით. უარყოფითი მატების, ანუ საქართველოს სიკვდილის ტენდენციით პრინციპში. ვიცი რომ ოპტიმისტები ხართ, მაგრამ ხანდახან უნდა გითხრათ, მგონი უსაფუძვლო. მე მაგალითად საერთოდ მიქრება ოპტიმიზმი, როდესაც ომბუდსმენად წოდებული ლევან იოსელიანის არითმეტიკას ვკითხულობ ხოლმე. მისი განცხადებით, სოციალურად დაუცველთა ბაზაში 679957 ბავშვია. 380 000 უფრო მარტივად რომ აღვიქვათ. რამდენია ეს? 380 000 ადამიანს 18 წლამდე არ აქვს არაფრის სახსარი. არც მას, არც მის მშობლებს. 380 000 შია. 380 000 ვერ იცვამს თბილად ზამთარში. 380 000 ვერ იღებს სათაანდო განათლებას. 380 000 ვერ დადის მუსიკაზე, სპორტზე, ხატვაზე, ცეკვაზე, რაღაც წრეებზე. 380 000 სავარაუდოდ ვერ ამთავრებს სკოლას, უნივერსიტეტზე აღარა მაქვს საუბარი. 380 000 ალბათ ვერ მიდის მეგობართან დაბადების დღეზე, იმიტომ რომ არ აქვს საჩუქარი ელემენტარულად. 380 000 თავს გრძნობს მეორე და მესამე ხარისხოვან ადამიანად, იმიტომ რომ არ აქვს ტელეფონი, კომპიუტერი, ვერ ეკონტაქტება გარე სამყაროს. 380 000 ადამიანი, აი უკეთ რომ წარმოიდგინოთ, ეს არის ბათუმის, რუსთავისა და ფოთის მოსახლეობა სრულად, ერთად, დიდი ან პატარიან კაციან ქალიანად. უფრო უკეთ რომ წარმოიდგინოთ, საქსტატის მონაცემების თანახმად 2025 წელს საქართველოში 0-დან 18 წლამდე ასაკის 841 000 ადამიანი ცხოვრობდა. 380 000 ადამიანი არის ამათი 45.2%. კარგი, 45% სიმარტივისთვის. ნახევარზე ოდნავ ნაკლები. როდის გაჩნდა ეს ხალხი? ასე დალაგებულ და გამდიდრებულ ქვეყანაში, რომელმაც ევროკავშირის ყველა ქვეყანა უკვე ძალიან დიდი ხანია უკან ჩამოიტოვა. როდის და აგერ? იმავე ლევან იოსელიანის მიერ პარლამენტისთვის წარდგენილი მოხსენებით, მხოლოდ 2025 წელს ამ სიას 23322 ახალი ბავშვი შეემატა. ერთ წელიწადში. ამდენი ახალი ადამიანი გაჩნდა ამ სიაში და სულ რამდენი გაჩნდა? ამის სტატისტიკაც არსებობს. 2025 წელს ერთ წლამდე ასაკის 38844 ადამიანია რეგისტრირებული. პროცენტებში რომ წარმოიდგინოთ ისევ. ჩვილების 60.7% უქონელთა სიაშია. ყოველი სამი ბავშვი ხუთიდან. ამ ფონზე საერთო 45%-იანი სტატისტიკა თითქოს შეღავათადაც ჩანს. წარმოიდგინეთ ქვეყანა, სადაც ლამის ყოველ მეორე ბავშვს აკლია საჭმელი, ჩასაცმელი. წვდომა სრულფასოვან განათლებაზე. მისი ხელისუფლება კი გიმტკიცებთ, რომ არნახული აყვავება აქვს, ეკონომიკური ბუმი, რომ არ იცის ფული სად წაიღოს და ვის ახაროს თავისი ისტორიული გამარჯვებები. ამიტომ 14 წლის შემდეგაც ის უნდა შემოხაზო და 34 წლის შემდეგაც. სულ მინდა ხოლმე პირადად ჩამოვუარო და დავკოცნო ყველა, ვინც საქართველოს ასახელებს ხოლმე. ახლა დაკოცნა დაპროშნის დრო ვინმე ბაია კვიციანისთვის დადგა, რომელსაც პროჭორილელები განათლების მინისტრის მოადგილეს უწოდებენ. თუ არ იცით ვინაა ეგ, აი ეს. St. Kitts and Nevis may be a small nation. This online educational resources. და თუ არ იცით რა უკეთებია ცხოვრებაში, აი ეს. ლამის 50 ქვეყნის პირველი ლედი რომ დაპატიჟეს ვაშინგტონში და ნადეჟდამ და შალავატევემ გამოგვიჭამეს ყურები, არ იქა ჩვენი გოგოც იქ არისო, ჩვენი ლედი პირველი მიწვეულია იმ შეხვედრაზეო. ეს იჯდა მეორე რიგში და ამშვენებდა იქაურობას. და რა ვიცი, აი ზრდილობიანად როგორ უნდა ვთქვა, ქალს რომ შეეფერება, რა ზმნით უნდა შევცვალო, ზმნა იცოხნებოდა. კაი, ნუ აი ღეჭავდა საღეჭ რეზინს, ბერავდა და სკლეცავდა. ნუ აი ხეთქავდა. მერე გემო რომ გაუვიდა, ყურის უკან მიიკრა თუ მაგიდას ამოაკრა ქვემოდან, არ ვიცი. ხა მართლა და მართლა ამხელა მინისტრის მოადგილე ყოფილა, ჩვენ ვაღიარებთ თუ არა და იმედია მიიტანა ნაგვის ყუთამდე. მაგრამ განა ამ ქალზე ვლაპარაკობ ახლა, ან მის პედრო დონალდო სუპერბაზუკაზე. ვლაპარაკობ აი ამ ქალზე, ვისაც ეს კევი ღლეჭია სეფექალად ახლდა. აი მაგან გვასახელა თუ გვასახელა. ხომ გახსოვთ? Georgia, a country was once ruled by Queen Tamar, the first ever woman royalty referred to as a king. ახლა კი ეს კევი ღეჭია ქალთა სამიტის კულუარების ამბავს გვიყვება და მაგასაც სულ წვრილად გვიღეჭავს. ჯერ მასშტაბი ნახეთ. რაზე ვიქაჩებით? ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს პირველი ლედის თამარ ბაგრატიონისა და დელეგაციის ოფიციალური მიწვევა გულისხმობს საქართველოს პოზიციონირებას იმ ქვეყნების წრეში, რომლებიც გლობალური დღის წესრიგის ფორმირებაში მონაწილეობენ. გაიგეთ? ეს თამარ ბაგრატიონი და მისი ქმარი თურმე გლობალურ დღის წესრიგს ქმნიან. და აქვე. პირველი ლედის სიტყვით გამოსვლას პოზიტიური გამოხმაურება მოჰყვა. მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების პირველი ლედის პირადმა მრჩეველმა ერთ-ერთი ფრაზის ისტორია დაგიმახსოვრებთ როგორც ქალს, რომელმაც გააერთიანა 45 ქვეყანა და დედობრივი ინსტინქტი გლობალურ მოძრაობად გადააქცია. გამოყენებისთვის ნებართვაც კი ითხოვა. გაიგეთ ახლა, ჩასაფრებლო აკაცუკებო. საქართველოს პირველ ლედის მთელი თეთრი სახლის სტაფი დასდევდა კუჩი სამი დღე, რომ მიეღო ლიცენზია აი ამ მაღალმხატვრული და ღრმად ფილოსოფიური ფრაზის გამოყენებაზე. ისტორია დაგიმახსოვრებთ როგორც ქალს, რომელმაც გააერთიანა 45 ქვეყანა და დედობრივი ინსტინქტი გლობალურ მოძრაობად გადააქცია. საავტორო უფლებები აჩუქა, რა თქმა უნდა. ქალბატონ მელანიასთან ეხლა ხო არ იმელაჩინკებდა, რა ჰონორარი, ის ჰონორარი. და ჩვენ ხო ვიცით რამდენად აფასებენ პროჭორილელები დედობრივ ინსტინქტებს. ხომ ვიცით როგორ იმოქმედა მათზე ელენე ხოშტარიას განაჩენის ამბავმა. იმდენი იტირა ამ ბაია კვიციანმა ისეთ ხმაზე, რომ კიდაღამ ჩაშალა საერთოდ მელანია ტრამპის სამიტი. ხომ ვიცით როგორ დაიხოკა ღაწვი მარიამ ლაშხმა. ხომ ვიცით რამდენი ღამე არ უძინია ქალბატონ თამარ ბაგრატიონს და დაბრუნების შემდეგ როგორ დასაჯა ამისთვის თავისი ქმარი, რომელიც ახლა იძულებულია ლოჯიაში ტახტზე იძინოს. აი ასე, დედობრივი ინსტინქტი პროჭორილელებისთვის არ უმაღლესი ღირებულებაა საერთოდ. სულ უმაღლესი ფასეულობა. ნუ ბორის ივანაშვილის მამობრივ ინსტინქტს თუ არ ჩავთვლით, ეგ მართლა სრულიად ღვთიური დონეა. ეს იყო ვაშე გადაცემა, თენგიზ გოგოტიშვილის პოდკასტი. გვიყურეთ, მოგვიწონეთ და გამოგვიწერეთ YouTube-ზე, Facebook-ზე, Instagram-სა და TikTok-ზე. რაც დავბიდით, იმაზე მეტს ვაკეთებ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპას გავალოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრი აქვს ძალიან. სიაპოვნებაში გადაცემა.